დავბრუნდით საინფორმაციო ჭრის შემდეგ და დავბრუნდით ძალიან საამაყო და სასიხარულო თემით, რომელიც ყველა ჩვენს მაყურებელს ძალიან გაეხარდება და მე ამაყად წარვადგენ ამ თემას. მოკლედ, ყოველწლიურად ღვინის ერთ-ერთ სამშობლოში, მოდი ასე ვთქვათ, და ცენტრში, ბორდოში იმართება ღვინის ცივილიზაციის ცენტრი, ასე ქვია შენობა, სადაც იმართება სხვადასხვა ტიპის გამოფენები და საინტერესო ღონისძიებები, რომელიც კონკრეტულად ღვინოს ეძღვნება და სწორედ ეს ორგანიზაცია დაუკავშირდა საქართველოს ასოციაცია ქართულ ღვინოს, შემდეგ უკვე ამ ყველაფერს ჩაერთო ღვინის ეროვნული სააგენტოც და ერთობლივი ძალებით 31 ივლისს იქ წარდგება საქართველოს და პოზიციონირდება როგორც ღვინის აკმის და ღვინის სამშობლოს სახით, ასე ვთქვათ, და ეს ძალიან საამაყოა და ეს ყველაფერი არ გეგონოთ უბრალოდ ესეთი პლაკატური და ესეთი სლოგანის და მხოლოდ რაღაცა ჩვენი იდეების ნაყოფი და სურვილების, არა, ეს არის რეალობა, იმიტომ რომ ძალიან ცნობილმა პროფესორმა ჩაატარა კვლევა, რომელიც ადასტურებს იმას, რომ საქართველოს ნამდვილად არის ღვინის აკვანი და ამ ყველაფერზე თუ როგორ წავდგებით, როგორ წარმოვაჩენთ ღვინის ევოლუციას და ეს ჩვენი ქვეყნისთვის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა. პრინციპში ყველა მიცოდა, მაგრამ კიდევ ერთხელ ამ ყველაფერს ხაზი რომ გაესმება ასეთ პრესტიჟულ სივრცეში, როგორც ბორდოში ღვინის ცივილიზაციის ცენტრი გახლავთ, ეს ძალიან მისასალმებელია და წარვადგენს სტუმარს ბატონი დავით ტყემალაძე, პროექტის მენეჯერი გახლავთ, იგი წარმოადგენს ღვინის ეროვნულ სააგენტოს და დიდი მადლობა მას მობრძანებისთვის. გილოცავთ, მე გახარებული ვარ და მინდა რომ ამაყი და ბედნიერი. ნამდვილად დავიწყოთ თავიდან, მე ვიცი რომ თვითონ დავიკავშირდნენ ისინი თქვენ, უფრო სწორედ დაუკავშირდნენ ასოციაცია ქართულ ღვინოს და როგორ იქნებოდა ეს პროექტი და მადლობა პირველ რიგში ამ თემით დაინტერესებისთვის, მოწვევისთვის. თუებას მომცემთ, დავაზუსტებ რამოდენიმე დეტალს, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი საკითხი მართლაც ახალია, შეიძლება დეტალებში არ იყოს მაყურებელი გაცნობიერებული. როდესაც რაღაცას ვიტყვი, ეს ცენტრი, ეს ღვინის ცივილიზაციის ცენტრი ბორდოში არის სულ ერთი წელი რაც გაიხსნა. უბრალოდ ბორდოში პარალელურად იმართება ძალიან პრესტიჟული გამოფენა ყოველწლიურად და შესაძლოა აქ რაღაც უზრდობა ყოფილიყო. შესაძლოა. და ზუსტად ის რომ ბორდო არის ამ ზუსტად ღვინის კულტურის ცენტრი და ალბათ არც ერთი ინდუსტრია არ არის ასოცირებული ერთ ქალაქთან, ერთ ადგილ-გეოგრაფიულ დასახელებასთან, ვიდრე ეს არის ბორდო. აი აქ აშენდა ეს ახალი შენობა, რომელიც მიეძღვნება ღვინის ცივილიზაციის ისტორიას მთლიანად, ულტრათანამედროვე შენობაა და აი ამ შენობაში გაიმართება ზუსტად ეს ექსპოზიცია, ეს გამოფენა საქართველოსი და არა კონკრეტულად ღვინის გამოფენა, როგორც ეს ხშირად ეშლება მოკლედ აი ესე მოგახსენებთ. საინტერესოა, ამ ყველაფერს ჭირდება თავისმოყრობა, ჭირდება ფინანსები, ჭირდება ვიზუალიზაცია, კონცეფცია, ვთქვათ, იგივე დრამატურგიულად სწორად წარდგენა. რა ფორმით მოხდება ეს ყველაფერი, როგორ იქმნებოდა ჯგუფი, რომელიც ამაზე მუშაობს და გვიანბეთ, იმიტომ რომ დეტალები მართლა საინტერესოა. პირველ რიგში თავადანვე ეს ინიციატივა თვითონ ფრანგული მხარიდან მოდის, მომდინარეობს და შესაბამისად ისინი დაუკავშირდნენ ქრონოლოგიურად, ესე ვთქვათ, ისინი დაუკავშირდნენ ასოციაცია ქართულ ღვინოს და საკითხის მნიშვნელობიდან და ასე ვთქვათ, ასეთი დიდი საპასუხისმგებლო თემიდან გამომდინარე უკვე ინიციატივა მოვიდა სამინისტროში და შემდეგ უკვე სახელმწიფო კომისია ჩამოყალიბდა ამ თემის ირგვლივ, რომ აი როგორ შეიძლება ამაზე მუშაობა, რანაირად და ძალიან უკვე ვადებში სხვათა შორის. უკვე დღესდღეობით შეიძლება ითქვას, რომ მოღვაწეობა ჩართული კულტურის სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტრო, საკპატენტი, რა თქმა უნდა ჩვენ სამინისტრო და ღვინის ეროვნული ასოციაცია, სააგენტო და ასე შემდეგ, ანუ ჩამოყალიბდა უწყებათა მთელი ჯგუფი, რომელიც კომპლექსურად მიუძღვა ამ საქმეს და უკვე მუშაობს. რაც შეეხება დრამატურგიას და ასე ვთქვათ, მის მხატვრულ მხარეს, მუზეუმის ასე ვთქვათ, მთელი გუნდია ჩართული ამ პროექტში, ბატონი დავით ლორთქიფანიძე უშუალოდ და მათ მოიწვიეს საკმაოდ აღიარებული პროფესიონალი ამ თემაში, სცენოგრაფი ლოპესი გვარად ხალბატონი, რომელიც ამ საქმეს წარუძღვა და ჩვენთან ერთად და ყველა ამ გუნდის წევრთან ერთად, რომელიც უშუალოდ ხელმძღვანელობს პროექტს,
ჩამოაყალიბა ის კონცეფცია, რომელიც ამ წუთას ბორდოში ბოლო დეტალებს გადის და 31 ივლისს ალბათ გაიხსნება ეს მუზეუმი და ჩვენ შემოგვიერთდა გიორგი სამანიშვილი, ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. მარგილოცავთ თქვენს, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო და პრინციპში მასშტაბური პროექტია ეს ყველაფერი. დეტალები მაინც გვაინტერესებს, კონცეფციაზე მაინც ზედაპირულად ვსაუბრობთ. დეტალები გვაინტერესებს ძალიან, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენ 31 ივლისს ვერ მოვხვდებით იქ, იმედია ვიდეო მასალას ჩამოგვიტანთ. კი ბატონო, ვიდეო მასალასაც ჩამოვიტანთ და ის 31 აპრილსო დაიწყება 4 თვის განმავლობაში. თუ მოხდებით შემთხვევით ბორდოში, 31 ივლისს დიახ და 4 თვის განმავლობაში გაგრძელდება ეს გამოფენა, ამიტომ უამრავი ხალხი ნახავს გამოფენას ბორდოს ღვინის ცივილიზაციათა მუზეუმში, როგორც ვთქვით. ანუ ერთ-ერთ ყველაზე ტურისტულ ადგილას ბორდოში, პირველი მოწვეული ქვეყანა საქართველო, ეს ძალიან დიდი წარმატებაა. ანუ ამას მადლობა მოლოცვისთვის და ულოცა მთელ საქართველოს ქართულ მეღვინეებს ამ თარიღს. 8000 თველი. ასეთი სლოგანიც არის, როგორც ვიცი. რატომ ეს 8000? მოგეხსენებათ, ზოგადად მეღვინეობა, ღვინო არსებობს დაახლოებით 8000 წელი. 8000 წლის წინ ადამიანმა პირველად დაიწყო, მიხვდა რომ ყურძენს უდარწმუნდა და შეიძლება დადუღებული იყო და მიიღო ძალიან ეს ყველაფერი საქართველოში მოხდა. ეს ყველაფერი მოხდა იმ ტერიტორიაზე, სადაც ჩვენ ცხოვრობთ დღეს. და სწორედ ძალიან ბევრი პროექტი მუშაობს, მათ შორის ღვინის ეროვნულ სააგენტოს ჩვენ გვაქვს სამეცნიერო კვლევითი პროექტი, რომელიც ზოგადად ღვინის კულტურას იკვლევს, მაგრამ მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება ეს უძველესი და უწყვეტი ისტორიის დადასტურება. და გვაქვს საკმაოდ კარგი შედეგები, ისედაც უკვე 70-იან წლებში იყო აღმოჩენილი პირველი ვაზის წიფწები, კულტურული ვაზის წიფწები, რომელიც აჩვენებდა, რომ ჩვენს ტერიტორიაზე 8000 წლის წინ ღვინოს ამზადებდნენ ჩვენი წინაპრები. და უფრო ძველი ნაშთები ჯერჯერობით სოფელში ასეთ არის. მართლა მაინტერესებს, მე ვარ ძალიან არაკომპეტენტური. ვაზის წიფწების აღმოჩენა გულისხმობს, რომ ღვინოს ამზადებდნენ. თუ ხო შეიძლება უბრალოდ ყურძენი უყვარდათ ადამიანებს ამ ტერიტორიაზე. არის ვაზის წიფწების დეტალებში რო ჩავიდეთ ძალიან, ვაზის წიფწები იყოფა კულტურული ვაზად და მოშინაურებულ ვაზად. ანუ ის წიფწები, რომელიც აღმოჩენეს ჩვენს ტერიტორიაზე სამხრეთ საქართველოში, ეს არის კულტურული ვაზის წიფწები და მიანიშნებს, რომ უკვე ხალხური სელექცია დაწყებული იყო, ანუ ხალხი უკვე მოშინაურებული ქანდათ ვაზი. ამას გარდა იმ ადგილებში არის აღმოჩენილი საღვინე ჭურჭელი, რომელიც საერთოდ საღვინე იყო. ანუ ყველაფერი ერთად მიუთითებს იმას, რომ ღვინო აქ დაიწყო, არა სხვა ერთ რაღაც არტეფაქტს ვერ იპოვეთ, რომელიც ითხოვს და ბეჭედს და ათქვამს, რა თქმა უნდა. თუმცა ეს წიფწა, ღვინის ჭურჭელი, ღვინის ნაშთები, სხვადასხვა პერიოდის უწყვეტობა რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, თქვათ იქიდან მოყოლებული წყვეტა არის სხვადასხვა პერიოდის ნაშთები. ასე რომ ძალიან ბევრი ალბათ ახსენეთ და თუ არ გიხსენებიათ ვიტყვით, რომ არის ამ ჩვენს პროექტში თუნდაც ახლა არის ჩართული 10-ზე მეტი სხვადასხვა ინსტიტუტი ლაბორატორია მთელ მსოფლიოში, ისინი ვინც იკვლევენ ზოგადად ვაზის ისტორიას და ღვინის ისტორიას. ასე რომ იმედი გვაქვს, რომ ძალიან კარგი შედეგები გვექნება ამ წლის ბოლოსაც. ჩვენს გვაქვს რა თქმა უნდა ამის იმედი და საინტერესო როგორია მათი მოლოდინი საფრანგეთში, როგორ ელოდებიან ამ გამოფენას. ახან დავიკავშირდნენ და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ თვითონ ბორდოს ამ ქალაქის ზოგადად ფრანგული მხარე პროფესიონალური წრეები ჩათვალეს ასე ვთქვათ საჭიროდ და ჩვენ ყველამდე მოიტანეს ჯერ ესეთი მიუპატიჟეთ და მე პირველადაც გავეხსნა ქართველებს ესეთი პროფესიული ასე ვთქვათ თუნდაც დაკავშირებული ამ სლოგანისთვის საქართველოს გონსაგვანი ამ სლოგანის ქვეშ მიდის ეს ყველაფერი და ანუ ეს ჟესტი და ჩათვალეს საჭიროდ, ესე იგი ბუნებრივია თვითონ თვლიან ამას. ეს ყველაფერი ეფუძნება ბატონოგერობით მეცნიერულ შრომებს, კვლევებს, რომელიც გაცხადდება ოქტომბრის თვეში სავარაუდოდ ამ ჯგუფის მიერ და შესაბამისად მოლოდინი ყველანაირად დიდია, კომერციული თვალსაზრისით. ეს უკვე ჩვენი მოლოდინი? ჩვენიც და მათიც, იმიტომ რომ ის რა თქმა უნდა ალბათ არის ინტერესით ზოგადად ეკონომიკური თვალსაზრისით, იმიტომ რომ ალბათ ახალი კორიდორები გაიხსნება ჩვენთვის. ეს არის ახალი საკომუნიკაციო პლატფორმა ბორდოს გამოფენა, ეს სლოგანი და ამ სლოგანის ქვეშ გამოაზრებული ყველა ის საკომუნიკაციო საშუალებები ჩვენ გამოვიყენებთ, რომ მეტი და მეტი ძალისხმევით
ესე იგი საინტერესოა ჩვენი მხრიდან ანუ თვითონ აი იგივე ასოციაცია ქართული ღვინის ეროვნული სააგენტო თუ რა კონკრეტულად რა ტიპის ნაბიჯებს გავს რას გეგმავთ რომ იგივე ის რომ საქართველოს არის ღვინის საკვანი და როგორ ეხმარებით თქვათ იგივე კერძო ბიზნეს სექტორს რომ გაიტანოს თავის ღვინო ექსპორტზე და უფრო ახალი და ახალი გასაღების ბაზრები მოიწიოს. თვითონ მოგახსენებთ ზოგადად ანუ ყველას მოგახსენება ჩვენ ქონდა საკმაოდ ხანგრძლივი თითქმის 20-წლიანი ჩავარდნა ქართული ღვინო ძალიან წარმატებით იყიდებოდა და ცნობილი იყო გარკვეულ რეგიონში, მაგრამ ამ რეგიონს გარეთ ქართული ღვინო არავინ არ იცოდა. იგივე თქვა საფრანგეთში გამოფენა მაგიტო არის ძალიან მნიშვნელოვანი პირველი მოწვეული ქვეყანა და პირველივე საქართველოს სლოგანი საქართველოს ღვინის აკვანი და 8000 წელი 8000 მოსავალი ძალიან მნიშვნელოვანი ასევე რომ ნიშნავს რომ ყველაზე ძველი ანუ 8000 წლის წინ, მაგრამ უწყვეტი ტრადიციით ჩვენ არ შეგვიწყვეტია სხვა შეიძლება ქვეყნებთან ვისთან განსხვავებით, ვისაც შეიძლება ასე ძველი ისტორია აქვს. ანუ ეს ყველაფერი უნდა გავიტანოთ სოფლიოში. ხა ადვილი არ არის ძალიან ძვირით ჩდება მოგეხსენებათ და იყო მცდელობები დიდი ხანია, მაგრამ რამდენიმე წელია, ბოლო 3-4 წელია, 4 წელია უკვე ზუსტად ჩვენ შევიმუშავეთ სტრატეგიული გეგმა, რაც საკმაოდ იშვიათია საქართველოში დამეთანხმებით ალბათ, მაგრამ გვაქვს სტრატეგიული რესურსი, გვაქვს სამოქმედო გეგმა, რომელსაც მივხვდებით. მიზანი არის რომ ყველგან უნდა იყოს წარმოჩენილი ქართული ღვინო, როგორც მნიშვნელოვანი მოთამაშე მსოფლიო ბაზარზე, ამიტომ თქვა იგივე ღვინის სააგენტო. არა მხოლოდ როგორც მნიშვნელოვანი, არამედ როგორც ფუძემდებელი, მე მგონი ესე გამოიწვია. კულტურული და ასე შემდეგ. მნიშვნელოვანი კულტურული და ხაზი გავუსვათ რომ არა მხოლოდ კულტურული, დღესაც ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო ღვინოები, რომელიც საინტერესოა კომერციულად. ასე რომ ყველა გამოფენაში მონაწილეობთ, სადაც კი ყველა მნიშვნელოვანი ღვინის გამოფენაში სტრატეგიულ ახალ ბაზრებზე გვაქვს მთელი ვთქვათ სამხედრო გეგმა როგორ გავაცნოთ ჯერ პროფესიონალ მომხმარებელს და ეს წინა წლები ძირითადად მუშაობდით ცნობადობის გაჩენაზე და გაზრდაზე. იგივე დასავლეთის ბაზრები, სადაც გადაჭერებულია ღვინით გაზრდილია ცნობადობა გაიზარდა უკვე მეორე ეტაპზე გადავდივართ უკვე გაყიდვების ხელშეწყობა, იმიტომ რომ უკვე გაჩნდა გარკვეული ინტერესი, ხალხი ძალიან ბევრი ხალხი უბრალოდ ჩამოდის რომ აბა ადგილზე ნახონ მართლა ესეთია თუ არა ქართული ღვინო რაც იქ ესმით. და მე მგონი საინტერესო რომელი ღვინის მიმართი ჩვენ განსაკუთრებულ ინტერესს, თუმცა ამას რეკლამის შემდეგ გავიგებთ, ჩვენ რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით და გველოდეთ.